გამარჯობა, ჩემო ძირფასო მეგობრებო. უცბად მოგიყვებით, რას ვაკეთებ და მე რეცეპტს უკვე მე გაჩვენებ. ანუ ძალიან ბევრი დამწვა პროდუქტი ჩამოვედი, გადამწიფებული და გადაბერებული, კიდევ სრულის ხომ ყავაყებს. და თურმე ამისგანაც შეიძლება სალათის გაკეთება, რომელიც ძალიან გემრიელი გამოვა და ზამთარში ასე ვთქვათ, ახალ არომატებს და ახალ გემოს მოგცემს, იმიტომ რომ ზამთარში ვაკრია ბოსტნეული სალათები ცოცხალი და მიუხედავად თუ ბევრი გვაქვს ახლა ჩვენ, ნუ გადაყრით. გული უნდა ამოვუღოთ, კარგად გათავოთ და აი მხოლოდ კანები დაუდოვოთ, რაც ხმიერია, ასე ვთქვათ, გადაბერებული. ახლებს, ახალ კიტრებს და აბაყებს გათლა და გულის ამოღება არ უნდა პირდაპირ გოლებად დაჭრეთ, იმას გაჩვენეთ მოგვიანებით. ახლა ამას იმიტომ გიწერთ, რომ ანუ ესენი წავა კომპოსტში, ანუ არაფერს არ ავყრით რა, ყველაფერს ვიყენებ და ამასაც ვიყენებ, იმიტომ რომ პრინციპში ისე საყვებად, საყვებში გამოსაყენებლად უკვე აღარ ვარგა. რა შეიძლება რატომ აინს და მაინ შეიძლება დატოვოთ ის ვთქვათ რამოდენიმე, მაგრამ რაც უფრო მეც მოწყვეთ, ანუ გაახდება მცენარე, კარგად მინდა ეხლა რომ ერთი პატეტუნა რაღაცა გითხრათ. მთავარია ეხლა ჩვენ ყავაყებს და კიტრებს ეს ძველი ფოთლები ავაცალოთ და დავტოვოთ უფრო ახალი ფოთლები და ახალი ნამხრევები. აუცილებლად გაახლდება მცენარე. ნაცრიანი ჩაქრალი, ნაცრიანი წყლით უკვე გამოკვებით, აი ძმარს რო ვასხავთ ცოტას, რო ჩაქრის ნაცარი და კალცი და სხვა ელემენტები შეთუსება, მოახერხოთ მცენარე და მაშინვე ჩავუმატეთ ბალახის ნაყინი. აზოტია, ხო ე? ანუ ხელახლა დაიწყებს წარმოებას მცენარე, ძველებს თუ მოაცვით და აი ამ კვებას გაუკეთებ და ფოთლებსაც შეაკრიჭავ, მცენარე გაიახლებს თავს და ახალი ახალგაზრდობა დაიწყებს, რომ წინარი კიდე აგვისტო, სექტემბერი ცხელი პერიოდი და ეს მცენარე ახლა თუ დავტოვეთ ასე და დავუტოვეთ აი ეს ბებერი ადამიანებული ნაყოფი, უბრალოდ გადაწყვეტს, რომ აგრაფერი აღარ აქვს აკეთებელი და მოხდება, მაგრამ თუ შევაცვით შვილებს, ის შევაკრიჭავ, ის დაიწყებს ხელახალ წარმოებას და აი ეს მინდა ძალიან გაითვალისწინოთ, რაში არ დაადო ხელი მიკროფონს, სწორედ ხმა ხდება. გამზადება საოცრებად გაჩვენებთ. ამ წუთას აი ამ ხნიერებს ვთლი, გულს ვუღებ, ამას კომპოსტში უშვებ, დანარჩენს ვამზადებ სალათისთვის. პამიდორი დაგჭირდება, კიტრი, შაქარი, მარილი და ძმარი. ვсё, მეტი არაფერი. ეს ნის კიტრაც წავა ამ ამბავში, უკვე სალათაში, მაგრამ რო გითხრა სიმართლე, გემო კი არ გამისინჯებს. მე ძინავ წოდოთ. იმიტომ რომ ძანძილია. კაი ბატონო. ეს 56 სანტიმეტრი გაიზარდა. ახლა მოვაწყოთ წონა. აბა. კივო 26-ია. ერთი ცალი ნაყოფი არის კივო 26. მოკლედ ამის წესებსაც ელოდოთ. ელოდეთ. კაი, ხა გემო გავსინჯოთ. მოძვერი. გემო. კიტრის დამახასიათებელი სუნი არ აქვს. კიტრს გავს, მაგრამ კიტრი არ არის. არც ნესვია. ნეიტრალური გემო აქვს. აბსოლუტურად ნეიტრალური გემო აქვს. მსგავსებით უფრო კიტრს გავს, კი. კიტრია. მოკლედ მოყავს. კილო 26. აია. გავიწყეთ, რა გჭირდება. 3 კილო პომიდორი გავატარეთ ხორცის მანქანაში. შემდეგ 3 კილო კიტრი დავჭრით რგოლებად, ბებერი, ამოვაცალოთ გულები, ანუ გამოვიყენოთ ყველა ნაირი ფორმის კიტრი, მთავარია რომ ახლა არ ჩამწარებული და ცუდი არ უნდა იყოს. გული ამოუღეთ ძველ კიტრებს, კანი გააცალეთ, ახალგაზრდები ჩვეულებრივად დაჭერით, თუ დიდებია შუაზე გაჭერით. 4 სუფრის კოვზი შაქარი დაგჭირდება, 2 სუფრის კოვზი მარილი, 6 თავი ხახვი რგოლებად დაჭრილი, 2 თავი ნიორი, 100 მილილიტრი ზეთი და 2 სუფრის კოვზი ძმარი. წამოვადუღებთ ახლა პომიდორის წვენს. მე უკვე ჩაყრილი მაქვს და ის დუღდება და უცბად შევუერთდები მე პროცესს. ესე იგი, დუღს უკვე ეს ჩვენი რა ქვია ამას ტომატი
10 წუ არა გამორთე 5 წუთი გავიდა წამოდუღებიდან ახლა უნდა ჩავამატოთ კიტრი აი ჩვენი ნეს კიტრაც აქ არის და დანარჩენი კიტრებიც თუ შემიშკეთა ახლა ესეც ასე მოიცადე ой мне составили молоко так амас не нела ისე შეგნით ჩატუმბავთ მოიცადე ჯერ ჩავამატო მარილი დაიწეს რა თქმა უნდა ხა ეს რომ მოითუშება შაქარი ზეთი აბატონო და ამან უნდა იდუღოს 15 წუთი გამორთვის წინ დავამატეთ 5 წუთი ადრე გამორთვის წინ დავამატებთ ძმარს და ეს არის ჩვენი სალათი ეხლა ეს ცოტათ ჩაი თუ თქოს იმიტომ რომ მე მგონი ცოტა ხელი მეშლება მაგრამ არ მინდა გადმომეყაროს ყველაფერი გადმოყარე იქით აქეთ ცოტა ჩაი თუ თქება და მე ჩავურევ კარგად და ამოვურევ მოკლედ 15 წუთი ვაჩერებთ ამას ეხლა გამოდუღებიდან 15 წუთი ვაიმე ვაიმე გაიზუნა ყველაფერი. მოკლედ. სუნი არის რაღაცა საოცრება. კარგი, ახლა გამოვთვის წინა ვარ ფაქტიურად. ვაიმე რა მაგარი სუნი აქ. ბევრი ყაბაყი და ყაბახსაც ამ რეცეპტით გავაკეთებ. მე წამოვიდ რანცები ზამთარში პანდემიაოა. ხოდა? წვაცთან ერთად მივირთმე. აი ას. კარგი. დავამატოთ ახლა ჩვენ ორი სუფრის კოვზი. ძმარი. 5 წუთი ვადუღოთ. და შემდეგ უკვე გადავიტანოთ სტერილურ ქილებში. ხო და აი ესეთი წარიწიწაკა მე მაინც ჩავამატე. ისეთი ცხარია, ესეთი ცხარია, რომ აი ამის ფაქტიურად ნახევარი გამოვიყენე. მხოლოდ. კარგი. 5 წუთში გადავიტანთ კილებში. გამომივიდა 10 კილო. მოკლედ, გინდა სალიანკის ბაზად გამოიყენეთ ხორციანებისთვის, გინდა ისე მიირთვით. კარგი მისაყოლებელია უგემრიელესი გამოვიდა, აგერ ყაბაყები მაქვს. ბეყნის კიდრე ბადრიჯანი მაქვს ბევრი. помидорიც ხახვინიორიც მოკლედ მე მისთვის მამინდა რომ ბოსტანი მაგარი რამე ყოფილა შემოძირფასო მეგობრებო ეს ქილები ახლა უნდა შევფუთოთ სრულად გაცივებამდე ანუ ერთი დღით შევფუთავ მთლიანად და მე გავხსნი და შევინახა უკვე საკუჭნაოში ბედნიერება წარმატებები და ჯანმრთელობა რაც თავადაა